natia, o natia, o. Kogorada, ramat mia, o. Zvalaze, kogagag, techia, natech, natech, agnia, o. Zvalashiro, o. Შესანიშნავი სიმღერა ბუნებრივია ქალბატონებს შეეძღნებათ განსაკუთრებით ყველანათიას ალბათ დიდი მადლობა ამ შესანიშნავი სიმღერის შესანიშნავად შესრულებისთვის ვეთყვი ჩვენს მაყურებელს შემოგვიერთ და ანსამბლ ახალი ბანას ხელმძღვანელი ლაშა გელაშვილი და ანსამბლთან არსებული ახლად დაფუძნებული ტრიოს წევრები კიდევ ერთხელ დიდი მადლობა პირველ რიგში ამ შესანიშნავი სიმღერის და ჩვენთან სტუმრობისთვის და რომ გვითხრათ როგორ შეიქმნა ეს შესანიშნავი ტრიო როგორ ჩამოყალიბდა როგორ გაჩნდა მათი შექმნის იდეა ლაშა დილამშვიდობის დილამშვიდობის მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. უბრალოდ ყოვლისა, მინდა თქვენს დიდ გუნდს ტელევიზია ერთულონებას მადლობა გადაუხადო მოდვი მხარდაჭერისთვის და გვერდზე დგომისთვის ჩვენი დაინტერესებისთვის. ფაქტობრივად არ არსებობს ნებისმიერი ჩვენი სიახლე, რომ თქვენ ყოველთვის ჩვენს გვერდით ხართ მის გასაშუქებლად. ტრიოს ჩამოყალიბების იდეა გაჩნდა მიმდინარე წლის ივლისში, როდესაც გუნდი გასტროლით იმყოფებოდა ჩეხეთში, კარლო ივარის საერთაშორისო მუსიკალურ ფესტივალზე. ხაბუნებრივია გუნდის თითოეული წევრი გარდაუშავთ ფოლკლორისა, განსაკუთრებულად უყვარს გუნდის ყველა წევრს და დაინტერესებულია ქალაქური ფოლკლორით ეგრეთ წოდებული, რომელიც მართლაც ჩვენი კულტურის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულებაა და თუ კი რაიმე თავს ვიწონებთ ქართულ სიმღერას გულისხმობთ ამ შემთხვევაში ქალაქური ფოლკლორის მიმართულება მათ შორის ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია. სწორედ აი ამ გასტროლზე ყოფნის დროს რაღაცნაირად ეს სამი ადამიანი, ჩვენი მეგობრები, მეგობრებმა დაიწყეს სიმღერა და რატომ ყველას გაჩნდა იდეა, რომ გაგვეკეთებინა ჩვენი გუნდის ტრიო. ბუნებრივია, აღნიშნული ტრიო უპირველესად შექმნილი არის ჩვენს კონცერტებზე სხვადასხვა ქალაქური ნომრის შესასრულებლად და მომავალში ვფიქრობ, რომ ბიჭების დაუღალავი შრომით ჩვენ შევძლებთ, რომ სხვადასხვა ასეთ ქალაქური სალონური საღამოების მოწყობას და ჩვენი მსმენელის, ასე რომ ვთქვათ, რაც სიამოვნების მინიჭებას. მთავარი იდეა მაინც ალბათ არის ის, რომ კიდევ უფრო მეტი ახალგაზრდა დაინტერესდეს ქალაქური ფოლკლორით. რა თქმა უნდა, ჩვენი გუნდის შექმნის იდეაც თავიდანვე ეს იყო, რომ პოპულარიზაცია და დაინტერესება ჩვენი თანამოქალაქეების, ჩვენი თანატოლების ახალგაზრდა თაობის ქართული სიმღერის და მათ შორის ქალაქური ფოლკლორის მიმართ და ბუნებრივია ეს გადადგმული ნაბიჯიც ალბათ ერთ-ერთი სწორედ იმისთვის გადავდგით, იმისთვის გავაკეთეთ, რომ რაღაცნაირად უფრო მეტად შევაყაროთ და დავაახლოთ ჩვენი ახალგაზრდები ქალაქურ სიმღერას და ფოლკლორს.
დარწმუნებული ვარ, არაერთი ძალიან ლამაზი საღამო გამართება და დამსწრე საზოგადოებაც ძალიან ბევრი იქნება, ასე ვთქვათ, და თქვენი ტრიოს შესახებ კიდევ შეიძლება ისე თქვას უკვე თვალნათლივ შეგვიძლია ვთქვათ, რომ კომპოზიტორები გააქტიურდებიან და არაერთი სიმღერა დაიწერება თქვენ ტრიოსთვის. პერსონალურად ეს ძალიან კარგია, ძალიან სასიხარულოა, რომ კიდევ ერთი ტრიო შეემატა ჩვენს მუსიკალურ საზოგადოებას. რაც შეეხება თვითონ გუნდს, საქართველოს მასშტაბით არაერთი კონცერტი გამართეთ უკვე რეგიონებს ესტუმრეთ და ახლაც დაგეგმილი გაქვთ მესტიასა და ხარგაულში, ხო, სწორად ახსოვს. კი, უმნიშვნელოვანია ჩვენთვის, რა თქმა უნდა, ჩვენ ბუნებრივია დიდ ყურადღებას ვაქცევთ საერთაშორისო გასტროლს, ქვეყნიდან გასვლას და ჩვენი ქვეყნის ფარგლებს გარეთ ქართული სიმღერის პოპულარიზაციას, მაგრამ რა თქმა უნდა, პირველ რიგში და უპირველესი არის ჩვენთვის რეგიონებში ვიზიტი და ჯერ უპირველესად ჩვენს მოქალაქეებს, ჩვენს ძვირფას თანამემამულეებს უნდა გავაცნოთ ჩვენი თავი უკეთ, იმიტომ რომ იცით, რომ ჩვენ ახალი შექმნილები ვართ ჯერ და ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი არის და ამ კუთხით ჩვენ რაღაცნაირად შეძლების დაგვარად, რაც ძალისაებრ ჩვენისა, ასე რომ ვთქვათ, დავიწყეთ რეგიონალური ტურნე, რომლის ფარგლებშიც უკვე კონცერტები გამართეთ ბორჯომსა და თელავში მიმდინარე გასულ თვეში, უბრალოდ აგვისტოს თვეში, სექტემბრის ბოლოს, ოქტომბრის დასაწყისში, საუბრობთ აი რამდენიმე უახლოს რამდენიმე დღეში ჩაინიშნება კონკრეტული თარიღი, კონცერტი გვექნება ხარაგაულში, ეს განსაკუთრებულად ძვირფას და ლამაზ ქალაქში ჩვენი ქვეყნის, სადაც ძალიან უყვართ ქალაქური სიმღერა. ფოლკლორი, რა თქმა უნდა, მაგრამ განსაკუთრებულად უყვართ ქალაქური ფოლკლორი და აი ხარაგაულელი მსმენელი უნდა ითქვას, რომ არის გამორჩეული ყველა სხვა ჩვენი თანამოგზაურობა. საკმაოდ რთულია და ჩვენ, რა თქმა უნდა, საგანგებოდ ვემზადებით ამისთვის და შემდეგ უკვე ძალიან დიდი სურვილი ქონდა ჩვენ ყველა კუთხის სიმღერას, რა თქმა უნდა, იცით თქვენ, რომ დიდი მონდომები ვწავლობთ განსაკუთრებული შემართებით და რაღაც მოტივაციით გვავსებს სვანური სიმღერა და ძალიან გვინდოდა სვანეთში სოლო კონცერტის გამართვა. ჩვენ გვაქვსია, რა თქმა უნდა, ესეც აქცენტი. კი, ძალიან რთულია, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ესეთი დინამიური, ესეთი ენერგიული სიმღერა და ამას სხვანაირი მომზადება ჭირდება და ჩვენ გვაქვს მოლაპარაკებები მის მაღალ ყოლადო საუნდელოებასთან, მეუფე ილარიონთან, მესტიისა და ზემო სვანეთის მიტროპოლიტთან და იქაც უკვე გეგმავთ მესტიაში სოლო კონცერტს. აი ნახოთ ოქტომბრის ბოლოს, ნოემბერში, ასევე ეპარქიას 22 ეპარქიის დაარსების 22 წლის თავის სრულდება და ფიქრობთ, რომ რაღაცა საუბილო თარიღებს დავამთხიოთ, მათ შორის მეუფე ილარიონს უსწრდება ღვთაურობის 22 წელი და ნახოთ რა გამოვა მესტიაშიც, გეგმავთ კონცერტს. ამის შემდეგ იქნება ხაშურიც და ამის შემდეგ ხალხსა ქალაქი. აი რაც შეეხება რეპეტიციების პროცესს, რამდენად რთული პროცესია ეს და ალბათ სასიამოვნო, ხო, ვისაც ქართული სიმღერა, ქართული ქალაქური ფოლკლორი უყვარს და ასრულებს, თავად არის შემსრულებელი, აქვს სიმღერის შესანიშნავი გადასარევი ნიჭი, როგორც ამ ახალგაზრდებს შევამჩნიეთ ყველამ ერთად, ჩვენმა მაყურებელმაც. რამდენად სასიამოვნო და ამავდროულად რთული პროცესი, ამის შესახებ რომ გვიამბოთ. კი, ნამდვილად, უპირველესად ვიტყვი, რომ აი ტრიოს შემადგენლობა ზუკა ლობჟანიძე, საბა ბარბაკაძე და გუჯი გოგალაძე სხვადასხვა სფეროში დაკავებული ადამიანები არიან, ისინი სწავლობენ კიდევ და ამავდროულად მუშაობენ, თუმცაღა აი ალბათ ხაზგასასმელია ის ფაქტი, რომ მთელი ზაფხულის განმავლობაში არც ერთი კვირა არ ჩაუგდიათ, ასე რომ ვთქვათ, და პერმანენტულად ჰქონდათ ანსამბლის გარეშეც რეპეტიციები ყოველ კვირას, კვირაში რამდენიმე დღე და ახლაც ასე თითქმის ყოველდღიური მუშაობით აგრძელებენ და ბუნებრივია რო არა დიდი სიამოვნების მინიჭება, უბრალოდ სიმღერით, ხა ბუნებრივია ძალზატანებით ვერავის ვერაფერს გავაკეთებინებთ. ამიტომ იმდენად დიდია ეს სიამოვნების პროცესი რაღაც შექმნის და კეთების, რომ მართლაც ამას მთელი გულით და სულით აკეთებენ ბიჭები და მჯერა რომ საომაოდ. რაც შეეხება რეპერტუარს, ამის შესახებაც მინდა კითხოთ, იმიტომ რომ საქართველოში თითქმის ყველა სიმღერა ყველამ ძალიან კარგად იცის, როგორც ფოლკლორის ნიმუშები, ასევე ქალაქური სიმღერების ფოლკლორის ნიმუშები და შესაბამისად ცოტა რთული არის ხოლმე, რომ შენი ხელწერა დატოვო, ასე ვთქვათ. და აი როგორ ხდება ამ რეპერტუარზე მუშაობა, ამის შესახებაც რომ გითხრათ.
კი, მადლობა შეკითხვისთვის. გულწრფელად გეტყვით, რომ მით უფრო ახალ ჩამოყალიბებული ანსამბლისთვის რაღაც საკუთარ ხელწერაზე მუშაობა, რაღაც განსაკუთრებულ შეფერილობებზე და ტონალობებზე ცოტა უხერხულია და კადნერი ნაბიჯი იქნებოდა ჩვენთვის. იმდენად დიდია და გამოცდილება და იმდენად დიდია რეპერტუარი, როგორც ფოლკლორის, ესე ქალაქური სიმღერების და ისეთი დიდი კულტურის და მრავალფეროვანი კულტურის მქონე ერი ვართ, ჩვენ ბუნებრივია მივყვებით ჩვენი წინამორბედების, წინაპრების მიერ დანატოვარს უპირველესად და ქალაქური სიმღერის კუთხითაც აი ტრიოსთვის აი განსაკუთრებულ ამომავალი წერტილი არის, ეს ცისფერი ტრიოს რეპერტუარი. ჩვენ ახლაც განსაკუთრებულ პატივს მივაგებთ ამ ადამიანების შემოქმედებას და რა თქმა უნდა ხა თუ არა ცისფერი ტრიო, აბა ვინ უპირველესად და ბიჭები მათი რეპერტუარით არიან ამ ეტაპზე დაკავებულები და აი ფიქრობთ რომ ყველაფერი გამოვა. აი ვიდრე დაგემშვიდობებოდეთ, გასტროლებზე საუბრობდით და ინდოეთთან დაკავშირებით არის სიახლე თუ არ ვწდები, ხო? ინდოეთში ერთხელ ვიყავით, ქართულ კულტურის დღეები გავმართეთ, როგორც მოგეხსენებათ, მომავალშიც იგეგმება, ბატონ დარისპან პრაშე დესპანიარი კულტურის ასე რომ ვთქვათ. და იგეგმება ვარანაში, ქალაქ ვარანაში გასვლა და ნუ ამასთან დაკავშირებით უკვე როცა კონკრეტულად გადავწყვეტ და შეთანხმდება დღეები მას შემდეგ. ძალიან დიდი მადლობა მოგზანებისთვის, წარმატებები მინდა გისურვოთ თქვენ ახლად შექმნილ ტრიოს, გვითხარით ჩვენი საუბრის ბოლოს რას შეგვისრულებენ. ახლა ბიჭები შეასრულებენ სიმღერას შორეული ქალის ეშხი, რომელიც გენიალური გალაქტიონ ტაბიძის ლექსზე შექმნა ჩვენმა ძვირფასმა კომპოზიტორმა არჩილ კერესელიძე. დიდი სიამოვნებით მოგისმენთ, მანამდე დაგემშვიდობებით წარმატებებს დაგემშვიდობებით მაყურებელს ახალი ბანას ხელმძღვანელი ლაშა გელაშვილი და ანსამთან არსებული ახლა დაფუძნებული ტრიოს წევრები იყვნენ ჩვენი სტუდიის სტუმრები. გიტოვებთ ამ შესანიშნავ სიმღერას და სიმღერის შემდეგ კვლავ დაგიბრუნდებით სტუმართან ერთად სტუდიაში. Шореули калисеши Мова магара мароти Сигаварули сицос халеши Let's go.